ათასწლეულის გამოწვევის ფონდი საქართველოს მასწავლებელთა და სკოლის დირექტორთა პროფესიული განვითარების პროექტის ფარგლებში, რომელსაც მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრი ახორციელებს, საქართველოს მასშტაბით 48-ს მასწავლებელს ტრენინგი თემაზე უსაფრთხოება სასკოლო საბუნებისმეტყველო ლაბორატორიებში ჩაუტარდა. ათასწლეულის გამოწვევის ფონდი საქართველოს ინიციატივით მიმდინარეობს საქართველოს მასშტაბით 100 სკოლის რეაბილიტაცია და ეს რეაბილიტაცია ასევე გულისხმობს სკოლების საბუნებისმეტყველო მეცნიერებების ლაბორატორიებით აღჭურვას. ეს აყენებს იმის საჭიროებას, რომ ამ სკოლების მასწავლებლები, კერძოდ ქიმიის, ფიზიკის და ბიოლოგიის მასწავლებლები, გადამზადდნენ ამ ლაბორატორიაში უსაფრთხოდ მუშაობის წესების თანახმად. ბაზა გვაქვს ძალიან კარგი მოსწავლეების მხრიდან და აი ეს ლაბორატორია კიდევ უფრო მეტად შეუწყობს ხელს მოსწავლეთა ინტერესების გაზრდას და მოსწავლეზე ორიენტირებული სასწავლო პროცესის წარმართვას.